სტამაშს 63 წუთი მატჩის 1-0 ჯიღაურის გოლი ჯერჯერობით 1-1. აი, ვისაც ველოდებოდით მოედანზე, ჯანო ანანიძე გამოდის მინდორზე 63 წუთზე, ის შეცვლის სწორედ ბაქარ ქარდავას. ანანიძის დებიუტი, პირველი წუთები საქართველოს ჩემპიონატში, აი ასეთი ისტორიული ამბავია ხო ანანიძე პირველად ჩვენს ჩემპიონატში. ნახოთ ის როგორი თამაშებს დარჩენილ დროში. ასრაო ბატუნს ძალიან ბევრი ფეხბურთელი შორის იყო აქ ალთუნაშვილზე ირღვევა თამაშის წესი, კი ფეხბურთელებს საკმაოდ ისეთ სახიფათო ჩაწოდება იყო, პაპაო მითამაშა კარგად, შეტევის დაწყება უნდა ახლა უკვე დინამო თბილისს, ანანიძის წინააღმდეგ ირღვევა თამაშის წესი და პირველი ყვითელი ბარათი დღევანდელ შეხვედრაში. სანდრო ალთუნაშვილი მიიღებს ამ ყვითელ ბარათს ანანიძესთან ხშობის გამო. პირველი გაფრთხილება 71 წუთზე ჩვენი მატჩის. ხელი დაიჭირა ალთუნაშვილმა ანანიძე და აუცილებელი იყო უბრალოდ მისთვის ყვითელი ბარათის ჩვენება. აი ამით უკვე თვალის გართობა და მართლაც მშვენიერი კადრებია ჩვენს მატჩი და კიდა ძირითადად ის გამოდის ცვლილებებზე 26 წლის გახლავთ სეკუ კეიტა. წინ გრძელი გადაცემა სპორტსლედე კი ამ მომენტში მშვენივრად თამაშობს ის პოზიციურად და ბურთიც მოიგერია. კეიტა გახლავთ ალარაბის ყოფილი ფეხბურთელი, იქიდან ჩამოვიდა დინამო თბილისში, დუდელანში, ლავალი, რედსტარი. ბურთან ისევ დინამო თბილისის ფეხბურთელები ჯანო ანანიძე, ანანიძის პარ ჯერობით შვენიერად გამოიყურება საქართველოს ნაკრების წევრი. ჯანო ანანიძე ისევ ანანიძის პასი. მონხილი დაიძრა წინ ესპანელი მცველი. შეიძლებოდა პასის გაკეთება ის გოსლედეზე, გრძელი გადაცემა წინ ტეიდის და კაბედავას ორთან სათავეში. ეს გუნდები ბათუმის დინამო გაუთანაბრდება დინამო თბილის 25 ქულა ორივე სანგარიშზე 12 ტურის შემდეგ. იქითი ჯარიმა სრაფად გაითამაშეს ჯანო ანანიძე. იქვე პასი ამზადებს დინამო თბილისი მორიგ შეტევას, თუმცა ძალიან დიდი ძალებით კარგად დგას თავის ნახევარმა. მესამე მარცხი გუნდისთვის თასზე შუქურასთან 0-1, შემდეგ სამგურალთან 0-2 ჩემპიონატში, მერე მოუგეს ტორპედოს 1-1. წუთი უკვე გავიდა იმ დამატებული 6-დან. დინამო თბილისი მარცხდება დინამო ბათუმთან ამ სეზონში უკვე მეორედ, ისევ 1-0. გიული მანჯგალაძის გოლი იყო პირველ წრეში. ბრძოლა მოედნის ცენტრში, ბურთით რჩება ჯანო ანანიძე მარჯვნივ გადაცემა სპორტსკლედე. ეს პასი არ ვარგა და აზაროვმა, მაგრამ ეს გადაცემა არ გავიდა სპორტსკლედეს პასი წინ. აქ ნახოთ რა მოხდება. ანანიძეს აჯობა ბენჟამინმა, თუმცა ყვითელი ბარათი მას მეექვსე ბარათი დღევანდელ შეხვედრაში. ყვითელი ბარათი სწრაფად უნდა განაახლონ თამაში დინამოელებმა. კი ბატონო, ანანიძეს ძალიან უხეშად მოარტყა ტეიდმა და დაიმსახურა ეს გაფრთხილება ბარათი ბათუმელთათვის. ჯანო ანანიძე უკან ანანიძის წინააღმდეგ, მიუხედავად იმისა რომ დიდი ხანი არ უთამაშია და ფორმაში არ არის, ძალიან ყურადღებით მოქმედებენ ბათუმელები